მეგობრებო, მე ვარ სანდრიქსა. გებრუნდებით მორიგი ვიდეოთი და დღეს ჩვენ ვიწყებთ ეპიზოდებს აი ამ თამაშის შესახებ, Wrestling Empire-ის შესახებ. უკვე მყავს ჩემი სკინი გაკეთებული, ესეთი სკინი მაქვს. აი ეს ბიჭი ვარ მე. აი სათვალეები რო უკეთია. ეხლა ვაპირებ რომ ეს ქოაქიმასონი გავაგდო ჩემი გუნდიდან, იმიტომ რომ მინდა რომ მარტო ვიჩხუბო. და ჩვენ ვიჩხუბებთ იქამდე, სანამ ქამარს არ მოვიგებთ. და როცა ქამარს მოვიგებთ, უკვე ეს ეპიზოდები დასრულდება და გადავიღებთ ასევე სხვა თამაშებს. უპასუხოთ აქ რომ გვირდება რომ წავიდეს. და всё. მოდი დავიწყოთ პირველივე მატჩი. ნუ ხან არენაზე გავდივარ და ხან ესე უბრალოდ ვჩხუბობ. ეს არის ჩემი კაცი. ჩემი სახელიც დავარქვი, დაჟე. რამე. და ვეჩხუბებით ვენდეტას. აქ თითქმის ყველა სახელები ვიცი. ტაბოდ დაპლიუსდით, ვინ იცით WWE-ს WWE და დამინუსდით ვინც არ იცით. ვახ, გამოვედი შემთხვევით. ბადეში უნდა შევჯდეთ, დაიწყო და დავიჭირეთ და უფ, სულ სპიარი გავუკეთეთ. ვა, ეს ყურსასმენები დიდი ხანი არ მაქვს ძალიანაც. ოკ, თო დეკემბერში მივიღე, მაგრამ აუ, აქ რა გამიკეთა. მაგრამ და ასევე ძალიან კარგი ყურსასმენები არის ეს. ნახეთ. ძალიან კარგად ისმის ამ ყურსასმენებში ხმა, უბრალოდ როდესაც ვიდეოს ვიღებ, ხმას მთლიანად უწევ ხოლმე ამ თამაშის და იმიტომ რომ არ ისმოდეს დიდი ხმა და არ გადაფაროს ჩემი ხმა, აქ მოვიგდით. მოდი ზემოთ ავძვრეთ აქ და შემდეგ დავახტეთ. დაველოდოთ როდის მოვა. და what the hell is this? ეს რა გაგვიკეთა? ხო, ჩემ ერთად ადვილად უნდა მოვგოთ. პირველი ეპიზოდი არის ეს და უნდა რამდენიმე მატჩი ვითამაშე. დაახლოებით შეიძლება ერთი, ორი მატჩი მაინც ვითამაშო ამ პირველ ხელში. პირველ ეპიზოდში უფრო სწორედ. დავიჭიროთ და უფ, მოდი ახლა დაითვალოს საჯმა ერთი, არა. ხო, ეს სკინი მე შევქმენი. ბევრი სკინი შემიქმნია. და ხო, ვისაც ეს თამაში გინდათ, დასაწყისშივე ეწერა რა ქვია, Wrestling Empire. და ხო, ვისაც მოსწონთ ჩემი ვიდეოები, აუცილებლად გამოეწერეთ არხი და გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო. და ისა ამ შემდეგ, ანუ უნდა ავიდეთ აუცილებლად 20 გამომწერზე. იმიტომ რომ წინაზე რომ მოვნიშნეთ ჩემი მეგობარი ნიკა, რომელსაც გადავუსწარი ნიქსო რა მეთქი, გადამისწრო და 17 თუ 18 თუ 19 გამომწერი ყავს ასე და მე უნდა გადაუსწრო და უნდა ავიდეთ უეჭველი 20 გამომწერზე. ძალიან მინდა. ჯერჯერობით 20 გამომწერია ჩვენი მიზანი, დავაწერ კიდეც იქ. და შემდეგ უკვე 30, მერე 40, 50 და ასე წავიწევთ 1000 გამომწერისაკენ. თან უფრო განვითარდები, მე რაღაცეებსაც ვიყიდი და ასე შემდეგ. მოდი აქ მიუახლოვდეთ, ჯობია და ძალიან კარგად ჩხუბობს ეს ვენდეტა. ძალიან დიდი ძალა გჭირდება იმისათვის რომ მოუგო. ნახეთ, იმენა მიგდებს რა სულ. ძალიან მაგარი მოჩხუბარი არის. ქოაქიმესონი გავყიდეთ და აქ მოგვიგო ვენდეტა სამწუხაროდ. თუ საბედნიერო, ნუ სამწუხაროდ და მეთქი კიდე შევახტები თქო, მაგრამ არა ნაკლები გამიკეთა და შემდეგი ჩხუბი ვისთან იქნება აბა? აქ ვსაუბრობთ.. ნუ მოდი მორჩება ეს საუბარი და დაგიბრუნდებით რა. ანუ მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო, რაღაც მე პლეიერში თუ სადღაც გადავედით, მერე გყავთ უკვე ჩვენ სიმში არის Big Questions-ი და მოდი გავაგრძელოთ, ვიჩხუბოთ შემდეგი. თაგ თიმზე არის ეს, ანუ თიმი ვართ და ერთმანეთს ვიჩხუბებთ და ჯონ როკეჩეტი და კროჩეტი და მენი ქვინი არიან ერთად, როგორც ხედავთ. და ამის შემდეგ ახლა ესენი რომ შევიდნენ, გამოვალთ ჩვენ, მე ალექსანდრე ანანიძე და Big Questions-ი, რომელიც არის ჩემ თიმში. ეს მე და ესეც Big Questions-ი. მოდი ისეთ აღნიშნა, მოდი ვიმღერო ცოტა რაღაც წავეხალ. და ახლა გავიქცეთ უცებ. <clears throat> მოვიდეთ აქ. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვისაც მოგწონთ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გაგვეხეთ აუცილებლად თაღი. აბა 5 კანს გაძლევთ. 5, 4, 3, 2, 1, 0. აბა ვინ მოასწარეთ დალაიქება? რაღაცას ვეუბნებით. იმედია მალე დაიწყება ჯგუფი. всё, დაიწყო და აქ ეგრევე მოგვიჭირეს. ეგ Big Show ვნახ, Big Questions-ი ვნახოთ რას იცავს. ო, აქ მსაჯმაც ჩხუბა ცოტა დავაგდოთ. ეს ყავისფერკანი, ისა ფერადკანიანი ყავისფერკანი რომელსაც აქვს, ეგ არის ჩემიანი, როგორც იცით, Big Questions-ი და აქ იმენა გაგძღვნა ჯონ კროჩეტმა. მოდი ავუდგეთ. არა, ჩავგორდით შემთხვევით. ავუდგეთ. ავუდგეთ თქო. აქ დავაგდეთ მშვენივრად. ეს გავიქცეთ, შემდეგ გამოვიქცეთ და ოპა! მოდი აქ დავაგდოთ, მოვიგდეთ. შევახტეთ, ეგ არის. ეს ხელი დავადოთ და რო ბრეიკი სამწუხაროდ. ნახოთ, ნახოთ, ო! ოპა! ეგ ტატუები რო აქვს, ეგ ვარ ისევ და ისევ შეგახსენებთ ტატუები რომელსაც აქვს და რაღაც წითელი ყელსაბამი, ეგ ვარ მე. უ რა მოარტყი. ეხა არ ვიტყვი მაგის სახელს. იმიტომ რომ ცუდი ისა. ო არა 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 გთხოვ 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 გთხოვ. აბა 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 მოვიგდეთ მოვიგდეთ მოვიგდეთ. აა თავისიანი მოუშველა. მენი ქვინმა. უფ ჯონ კროჩეტი რაღაც ვერ მეჩხუბება ისე კარგად როგორც უნდა მეჩხუბოს. უი. უფს. მომიგდო. თუ გინდათ შემდეგ ვიდეოში, ვინც იცით ეს თამაში და არ იცით როგორ დააყენო სკინები, შემდეგ ვიდეოში კომენტარებში დამიწერეთ და გასწავლით აუცილებლად. ჩემ გამომწერებსაც არ ვასწავლი. კიდევ ერთხელ დავაგდოთ. მგონი წელს მოვტეხავ ასე. კიდევ მესამე ჯერ ჩვენი მთავარი ილეთი. ავდგეთ, ავდგეთ, ავდგეთ. შე, შე, შე. უფ, დავაგდეთ. მოდი ახლა დავაწვეთ და აუ, ჩავვარდი. შემთხვევით, სამწუხაროდ. კიბეს მერე მოვიტან. და ეგ არის. დავუთოთ ხელი რუბრიკი. ო ამას რა უნდა მენი ქვინს? სახე გავაზრო მაგას რაღაც. ხო, მგონი ეგ უნდა. მოდი ავიდეთ აქ და პრაპაპან ადრენალინი გამიხსნა. ურა! უფ. უა, ბრავო მე. ის რა გავუკეთე 1 2 და არა არა ჩვეულებრივად სამსაც იტყვი და უბრალოდ თავისიანმა შემიშალა ხელი. პენი ქვინმა. დავიჭიროთ აქ და ესეც ასე, იე. იე, ესე არის. დავადოთ ხელი. 1 2 და არა. ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა უბრალოდ და აქ ბიჭო შენ რა გგონია? ვა! დაგვაგდო აქ სამწუხაროდ. ფეხებს რას უქნევა ვთქი. ბიჭო, შენ ბიჭო ჩემია ხელი. და რო ბრეიკი. სამწუხაროდ უსამენიეროდ. უფ. ისევ რო ბრეიკი. ადგის, მოდი ადგის, დავაცლი. არა, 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 არა. გთხოვ, არა, გთხოვ, არა, გთხოვ. იეს. გიჟი ვარ იმენა. ამ თამაშში ცხოვრის. დავაი, დავაი, ავდგეთ, ავდგეთ. აბა. არა, ძალა აღარ გვეყოლა, სამწუხაროდ. და ისევ რო ბრეიკი, კარგი რა. ომე. რაღაცა. დავუდგეთ უკნიდან. და რა ბაბა დარატან. 1 2 და არა. საღოლ იმენა როგორ ითმეს. ადი იქ ბიჭო მალე. ვა. მალე უნდა მოვუჭირო. არა, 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 არა. ოხ, რო ბრეიკიო კიდევ კაი თქვა და ეხლა არ უნდა დაადოს ხელი. კიდევ კაი. იეს! მიდი! ბოლოა. უეჭველი. აა. აუ ბიჭო შენ რა გადა რა გესაქმე ბოდიშს მეგობრებო ამ სიტყვისთვის. არა მართლა დამღალა იმენა. შემიშალა მაგ თავისიანმა ხელი. ეგ არის. იგი არის. ე ბიჭო რა გგონია წახვალ? შენ ბიჭო. 1 2 არა, როგორ ბიჭო? ეხლა დგეს. აუ. იგი არის. სიო, სიო, აღარ შეუძლია, აღარ შეუძლია. აღარ შეუძლია არაფერი. 1 2 რა, როგორ ბიჭო? აი დავადეთ. ეხა ეს ყავს ფერკანიანი ვარ ჩვენ, პირადკანიანი. აუ, ამას სახე უნდა გავაძრო. აუ, ახა ამას ვეჩხუბები ბიჭო. აუ. რა? კაი რა. მოდი აქა. ეგ არის. გთხოვ. მითხარი რომ მოვიგე. რა? არ მჯერა. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო, სამწუხაროდ წავაგეთ ვიდეოს გაიციშა ცოტა ხანით, მაგრამ ეს იყო ჩვენი პირველი ეპიზოდი, რაღაც სახელი სხვა შეიცვალა, მაგრამ არა უშავს. ნუ მოკლედ დაგიბრუნდებით მომდევნო ვიდეოში და მეორე ეპიზოდში, ჯერ არ მოგვიგია ქამარი. აბა ჰე დააბაჰოთ, მიყვარხართ, კარგად..